საღამო მშვიდობისა ძვირფასო ონლაინ მაყურებლებო, კვლავ 5.35 ოქროს ბურთის სტუდიიდან მოგესალმებით და დღეს ერთად გავუძღვებით 2506 ტირაჟს. გეტყვით, რომ დღევანდელი ჯეკპოტის თანხა რასაკვირველია დღეს ასე გაზრდილია, რა თქმა უნდა, თქვენთვის და შეადგენს 168,786 ლარს და ეს სოლიდური თანხა ელოდება თავის იღბლიან მფლობელს და ახლა კი დროა მე ავამუშავო ჩვენ ლოტოტრონი 2506-ად. 3 2 და 1. წარმატებები ყველას. ზუსტად ვიცი, რომ დღეს რაც ძალიან ბევრ თქვენგანს გავახარებ და გავაბედნიერებ და სანამ ჩამოვარდება პირველი ბურთი, კვლავ მინდა შეგახსენოთ, რომ თქვენ აუცილებლად უნდა გამოიწეროთ ჩვენი YouTube არხი, რათა ყოველდღიურად ადევნოთ თვალი ჩვენს გათამაშებებს. ახლა კი ვნახოთ, როგორ დავიწყებთ დღევანდელ გათამაშებას. გამოჩნდება თუ არა დღეს ოქროს ბურთი? მაშ ასე პირველი ბურთი მოემართება ჩვენსკენ და ეს არის 23. ესე დავიწყეთ დღევანდელი კომბინაცია იმედი მაქვს ეს რიცხვი არის შემოხაზული თქვენს ბილეთში. ვნახოთ რა იქნება შემდეგი. და მეორე რიცხვი არის 31. 23 და 31, ვინც ჩვენი ერთგული მაყურებლები ხართ, იცით რომ მხოლოდ ორი რიცხვის დამთხვევის შემთხვევაში თქვენ ხდებით მეხუთე საფუძვე კატეგორიის მოგებული. მესამე ბურთის ჯერია და მესამე ციფრი არის 8. გადავიმეორებ 23, 31 და 8. სამი ბურთი უკვე ცნობილია, ახლა კი დაველოდოთ მეოთხე ბურთსაც. მაშ ასე დღევანდელი გათამაშების მეოთხე ციფრი არის 2. 23, 31, 8 და 2. ყურადღებით გადაამოწმეთ თქვენ მიერ შემოხაზული რიცხვები და ციფრები. და ახლა კი ვნახოთ რა იქნება ბოლო და გადამწყვეტი ბურთი. მაშ ასე მეხუთე ციფრი არის 9. ცხრიანი დავასრულეთ დღევანდელი კომბინაცია. ახლა კი დროა მე კიდევ ერთხელ გადავიმეორო, თქვენ კი ყურადღებით გადაამოწმეთ. დავიწყოთ. დღევანდელი გათამაშების პირველი რიცხვი არის 23, შემდეგ 31, 8, 2 და 9. საინტერესო კომბინაცია გვაქვს ნამდვილად, იმედი მაქვს ეს რიცხვები და ციფრები არის შემოხაზული თქვენს ბილეთში და თქვენთვის იღბლიანი აღმოჩნდა დღევანდელი ტირაჟი და სანამ გამოჩნდება დღევანდელი შედეგები ეკრანზე და სანამ გვეცოდინება რამდენ თქვენგანს გავღიმა დღეს იღბალმა, მინდა შეგახსენოთ, რომ საქართველოს ეროვნულ ლოტარეა ათამაშებს ორ ჯეკპოტს, ერთი ჯეკპოტი თამაშდება ჩვენთან 5.35 ოქროს ბურთში და ჯეკპოტის თანხა შეადგენს 168,000 ლარზე მეტს და გარდა ამისა მეორე ჯეკპოტი თამაშდება ტირაჟიანი ლოტო 642-ში, სადაც თამაშდება ნახევარ მილიონ ლარზე მეტი, ასე რომ იჩქარეთ, ეწვიეთ ჩვენ საიტს loto.ge, მთელი საქართველოს მასშტაბით შეიძინეთ ჩვენი ბილეთები და გახდით ჩვენი მრავალრიცხოვანი გუნდის წევრი და ახლა კი ჩვენი შედეგების დროა. შედეგებიც ეკრანზეა. მოგებული ბილეთების რაოდენობა შეადგენს 429-ს, გათამაშდა მესამე, მეოთხე და მეხუთე საპრიზო კატეგორია. მესამე საპრიზო კატეგორიაში გვყავს ერთი მოგებული და მოგება ბილეთზე არის 432 ლარი. ვულოცავ ჩვენს მოგებულებს, მიხარია რომ დღესაც ჩვენთან ერთად იყავით. ეს არის 5.35 ოქროს ბურთი, აქ იგებს ის, ვინც თამაშობს და ახლა კი დროა დაგემშვიდობოთ და გისურვოთ წარმატებები შემდეგ გათამაშებებში. ნახვამდის.